აი ეს იატაგანი, წვალი, ოქრო, სევა და პირი ფოლადი. ანუ ძალიან ძვირფასი ნივთია რა. მოდი აქეთ. Hello. ჩვენი ძმები. ტყავის კაბურები. ნიანგი. ხო. თბილისის ზღვის ნიანგი. კრაკადილი. ამზადებენ რა. პაკრასის დილონის მე ბუდი ჯირ. ხო, აი ეგ არის. აი თუ გინდათ, ნომერი სად არის? აი ეს ნომერია, დაასტოპეთ, ნახეთ. ტყავისგან რისი შეკერვა შეიძლება გაიკეთებთ. გინდათ დიდი თოფისა იყოს. ეგ მოდი აქეთ. სვანურ დანას აკავს და სვანური დანაც არის, სვანური კოშკი აქ ზედ. ნახეთ რა დანაა რა. ქართველი ოსტატები არიან ძალიან მაგრები რა. აი მთელი ახატია. ანუ ესე დეტალურად ვერ დაგათვალიერებინებთ, მაგრამ აი რა ვიცი რა, ყველა ოსტატს ეტყობა თავისი სტილი რა. გაკეთების, აი ესა აქ მაგალითად ჩასმული. ესენი იყიდება. ესენი იყიდება და მოდი აქეთ. აქ დანები ილესება. ეს უკვე სერიული წარმოების დანებია. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ნომინაციები. ძალიან მაგარი ხარისხის. წელსაც მინდა რომ ანუ აქ არ არის აუცილებლად ტიპები, რომ თვითონ აკეთებდნენ ხელით რა. ნომინაციები გავუშვათ ეკრანზე. აქ კიდე არის იარაღის მუზეუმია, უფრო სწორედ ცივი იარაღის და ბატონი დავით ნასარიძე. შენ გადაიღე, მე ვილაპარაკებ. აი თოფები აქვს მოტანილი. ქარვასლაში არის, ძველი ქარვასლა რო იყო, შეგიძლია.